ეხლა მე მოგასმენინებთ 21 წლის ბექას ვიდეოს, რომელსაც დიუშენის კუნთოვანი დისტროფია აქვს. და დაფიქრდით ამაზე რა. მინდა რომ ყველამ დაფიქრდეთ და მინდა რომ ყველა გვერდში დაუდგეთ ამ ადამიანებს, ამ ბავშვებს, ვისთვისაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია წამალი. მოგიწოდებთ, რომ დროულად ჩამოვტანოთ მედიკამენტები პატარა თუ შეიძლება ცირეს. რომ არ გამოიარონ ჩემნაირი ცხოვრება. მესმის, რომ რაღაცნაირი ისეთი დროა, სადაც ნაკლებად უხედებით გულში, ჩვენს ზინდიში და რაღაც გარეგანი გამოხატულება გვაქვს ხოლმე რაღაცების მიმართ. აი პროტესტსაც რაც შეეხება, თუ ინფლუენსერები, ცნობილი ადამიანები, ტიკტოკერები იტყვიან და ტრენდული ხდება რაღაცა, ხო? მაშინ დავფიქრდებით ხოლმე პროტესტზე, მაგრამ რეალურად პროტესტი არის უფრო შინაგანი ამბავი რა. არ შეიძლება უბრალოდ რომ ემპათია არ გაგვაჩნდეს, არ შეიძლება რომ ეს ამბავი ისე გავატაროთ თითქოს არაფერი, თვალი არ უნდა დავხუჭოთ ამ ყველაფერზე რა. გულთან ახლოს მიიტანეთ ეს ამბავი, აი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რომ ბავშვებს ჰქონდეთ წამალი. სასიცოცხლოდ.